Intros musica. What up? It's PK. Gamarjoba khalko rogor zandebis dagebordi tomdevno videoti da diaq qveghisa dges vtamashobt Hellblade or Senua's Saga. Pirveli natsili natamashebi maqs, magaram bolomde ara. Imetoro rogor tsitsar twini ar miqo pikpazlebis gasavlat, mara ara ushavs. ეხლა დავბრალოთ დავტესტავთ და იმედია ძალიან ბევრი ტვინი საჭყვეტი არ მექნება. მაგარი ისტორია აქვს, ნანახი მაქვს როგორ თავდება და ასე შემდეგ, ანუ პირველ ნაწილში ვიცი რა ხდება. უახლესი გრაფიკებით DLSS 3-ით გააქტიურებული frame generation-ით ვტესტავთ 4070 Super-ში, Super-ზე. ამ ვიდეო კარტით დავტესტავთ დიახ და სანამ დავტესტავთ, მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ასე ვთქვათ NVIDIA-ს სიახლეები, დიახ. როგორც უკვე იცით, RTX AI PC არის NVIDIA-ს წამოწყება, რომელიც მოიცავს ხელოვნური ინტელექტით გაძლიერებულ კომპიუტერებს, რაც წარადგინა ასევე Computex RTX AI კომპიუტერები 8ჯერ მაინც გაზდის მოკლედ თქვენს პროდუქტიურობას. იქნება ეს კრეატიულ პროგრამებში თუ თამაშებში. დაახლოებით 8ჯერ აგისტრაფებთ ამ სოფტებს. იქნება ეს Photoshop-ი, იქნება ეს Premiere Pro, თუ რა პროგრამას არ უნდა გამოიყენოთ. ასევე გამოდის ახალი თამაშები Star Wars Outlaws-ი, რომლის დატესტვაც აუცილებლად მინდა, უმაგრესი განათებები აქვს, უმაგრესი გრაფიკა მთლიანობაში. იქაც რა თქმა უნდა ყველა ეს ტექნოლოგია გამოყენებული იქნება. DLSS 3, Ray Tracing-ის უახლესი ტექნოლოგია, უახლესი თაობის Ray Tracing-ი მოკლედ ჩაშენებული. როგორც წავიგეთ, ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული გრაფიკების მქონე თამაში იქნება და ნეტა ეგეთი იყოს, მინდა რომ დავტესტო ასე ვთქვათ. ასევე იცით ალბათ, რომ კოსმოსური თემები ჩემი თემაა და ანუ ეს სხვადასხვა პლანეტებზე მოგზაურობის თემაც რო იქნება ძალიან გაასწორებს. Star Wars-ი არ მომიტოვეთ, არ მაქნა ნახი, რა ვქნა, მაგრამ გრაფიკა მომეწონა მაგ თამაშის ვიდეოებში დასიანდა და ვოჭული დავაგემონებთ. ასევე გამოდის Black Myth Wukong-ი, რომელიც არის action-ი დატვირთული თამაში და ძალიან მიყვარს ეგეთი თამაშებიც. დიდი ბოსების დამარცხება, სტორიში განვითარება, გეარის გაძლიერება და მოკლედ აი ყველაფერი ჩემი არის, ეგ თემას ძალიან მომწონს. ასე რომ Black Myth Wukong-ი და Star Wars-ი რო გამოვა, აუცილებლად დავაგემონებთ, მოკლედ ძალიან მინდა მაგების გამოცდა. როგორც წინაზე გითხარით, ერთ-ერთი სიახლე ისაა, რომ თამაშებში გვექნება მალე G-Assist-ი, NVIDIA სუახლეს RTX ვიდეო კარტებს ექნებათ ესეთი პროგრამა ჩაშენებული, სავარაუდოდ NVIDIA აპში იქნება, G-Assist-ი ერქმევა, გაანალიზებს ეკრანზე მომხდარ მოვლენებს და გეხმარება თამაშებში განვითარებაში. პლუს ამადა იმ ინფორმაციას მოგაცვით თუ რა ხდება და როგორ ხდება, იმის მიხედვით თუ რაც არის ასახული თქვენს ეკრანზე. ეგ ძალიან მაგარია, მოკლედ ჯარვისი თქვენი თამაშებისთვის. მართლა მომავალი არის ეგ და ძალიან ბევრს გამოგადგებათ, მოკლედ. ასევე RTX Remix-ში იქნება მსგავსი chatbox-ი, მაგალითად ძველ თამაშ თუ RMX-ებს ასე ვთქვათ. გექნებათ გამოყვანილი ხელოვნური ინტელექტის ჩათი, დაწერთ თქვენს მოთხოვნას, დაუშვათ კედლების შეცვლა გინდათ, იარაღის შეცვლა გინდათ, რაც უჭირავს პერსონაჟს, ანუ იარაღის ტექსტურის ან რამე მსგავსი, ყველაფერს გააკეთებს თავის, ანუ დავწერთ მაგალითად კედელი იყოს თეთრი, იატაკი იყოს ლავა და ასე შემდეგ. დაწერთ თუ არა ინტერესს, მაგ ყველაფერს დააგენერირებს ხელოვნური ინტელექტი და მოკლედ ბევრად მარტივს გახდის RTX Remix-ში მუშაობას და დეველოპერებისთვის იქნება ნომერ პირველი თული. არ უნდა დაგვაუწყდეს ის სიახლეც, რომ გამოდის SFF Ready კომპიუტერები. SFF Ready ნიშნავს იმას, რომ არის კომპაქტური და არ ჭირდებათ რაღაცა ჯაბახალა ისი საწყობა, რომ მიიღოთ მაქსიმალური მონაცემი. ასე რომ ყველა შევძლებთ კომპაქტურ кейსში RTX 4080 Super-ის ჩატენვას და ასე შემდეგ. ექნება სპეციალური ლეიბელები SFF Ready ვიდეო კარტასაც, кейსსაც და მაგ кейსში, ესე იგი შეგიძლიათ იმ SFF Ready ვიდეო კარტის ჩაგდება ასე ვთქვით. მაგრამ მინდა მაგის გატესტვა, სიმედია ერთ-ერთ SFF кейსზე მიმიწვდება ხელი და მეც ავაწყობ რაღაცა პატარა კომპაქტურ კომპიუტერს. ნახოთ, შეიძლება ეგეც გავაკეთოთ. ეს იქნება დღეისთვის NVIDIA სიახლეები, ახლა კი დავტესტოთ ჩვენი 4070 Super-ი Hellblade Orshi. და აკ, როგორც ის ყველაფერი მაგ დაყენებული უმაქსიმალურესზე და DLSS 3 frame generation-ით გააქტიურებული არის უკვე რა თქმა უნდა თავისი ray tracing-ით. ხო და ჩვენი RTX 4070 Super-ის ინფორმაცია გამოტანილი გვაქვს პლუს, როგორც წინა თამაშზე, Alan Wake 2-ის ტესტზე და ალბათ ეგვიწყით. რამდენი FPS-ი გვექნება. გონი რომ კარგად იპერფორმერებს. Do I know you? აბა, გიცნობ? It's been a long time. აუ, რა საშინელი ისა. ზან ბუნებრივად ლაპარაკობს და ასე მგონი უკვე მელაპარაკება. ე, ყურსას მერებით უნდა უსმინოთ. ძალიან ახლოს ხარ. Not one soul more would suffer. Someone's the testimony of this. She carries him in her heart. რონოი რა თქვენ ამას კაცო, ყურები მეტკინა. მეტკინა რა უცნაური შეგზნება. თქო ძალიან ახლოს არის. She will forge a purpose from this death. Oho. Make meaning from the pain. Sen ვას ადა ხარ აბა? Stripping us of our names, our lives, of everything that makes us who we are. Yes, we are. Taking us as slaves.
კიდე ვიღაცები ნუ შემოიჭრენ ამის სახში? ანუ ამის ქვეყანაში სოფელ სადაცა. ვინა ამათ მეთაური? კაი გრაფიკა ეს ყო ინჯინშია? She let herself be taken, dragged in chains to their ships. თავი დააჭერინა? So she can trace the poison to its source, find the heart and cut it out. მაგარი მსახიობია ეს გოგო. აი ძალიან მაგარი მსახიობია. ესე იგი დაგვიჭირეს. ოკეი, გავთავისუფლდეთ. დავაი სენ მაშინ სკილები გამოიყენე. კაი გრაფიკა აქვს. რა მოხდა? შტორმი? ეს ზუსტი ისაა, დაილეცა გემი? გემი არ უნდა ვიყო, მაგრამ მაინც. არიქ. 150 FPS, nice. აბა, სენუა. გამოგხიზლდი. As it ends. Yes, very much. Alone in the dark. აუ, ძაცუთად ლაპარაკობს იმენა ყურში. ასე მგონი უნდა მომიგიტინოს. ჰა, სენუა. დავაი. და ისევ თავისი ისინი რა ქვია. ხმები ტვინში. გავიგე, გავიგე, ადი, ადი მაღლა. აია. არიქა. ერთ ხამოისუნთქე, ეს ვინაა? ხელი გამიშვით. ხელი გამიშვი შეარასწორო. დახჭე მისი. ყველაფერს ანუ ახმოვანებ რას ფიქრობს? აი მე. კიდე კაცო. მე რამდენი ტალღა? საწყალი სენო. ოკეი, ადაკი სენო, ამიდი. კიდე ტალღა? პლაჟზე რამდენად არა ვარ? აუ ქვები ჩემი. მაგრამ ტკინული იქნებოდა. О, მაგარი დეტალები აქვს იმენა, მაგარი გრაფიკა აქვს. აუ, კიდე დეტალია ჩემი, როგორ ხარ ცოცხალი. ადე გოგო. დაიღალა იმენა, აბა რა იქნებოდა. ო. არ არსებობხედო, არსებობხედო, დიდი მადლობა, თქვენ მოგდით, ჩემბრალი არ არის, წავედით. Even when you're pulled by forces dim. Xbox Game Studios. Can't stop you cold. A dream has foundered with the ship. She must find a new light to steer by. Find the next sign. Okay. Looks like wagzelebt. Aura magaria. Imena filmia zmo, ora magar grafika ak. Mara modi amiti vitamosht. Xbox controller-t. Chemilia. Nu damtsinit. აქ ბოხის კონტროლერი შემიძლია გამოვიყენო? კი, შემიძლია. აუ, მაგარია. Xbox კონტროლერი ასწორებს. აუ, რანელი ვარ, რა არის? ახტი მაღლა. ადი შენი. აუ, რა მაგარი გრაფიკა აქვს. ვარ გადაო. წლის დეტალები ნახე. ეგრე რა. თურმე შეძლებიათ ხო PC თამაშების გამოშვება? დედა ძალიან მაგარი გრაფიკით. ეს ვინღა არის? None of your business, ძმაო. არ უნდა მოსულიყავია აქო.
ძალიან მინდოდა რა აქ მოსვლა, მომიტაცე ზავკნა. ადი მაღლა. დავაი, დავაი, სენუა, მიდი, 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 იმოძრავე, ამოძრავე, გლუტები ამოძრავე. სამ გრაფიკა აქ. ა უკვე ვიყავითო იმაშიო, ჯოჯოხეთში ასე პრობლემა არ არისო, გაუძლებო. ხარშო. ოკეი. სენუა, ახლა საით. ეს უეჭველი კლაიმ სპოტებია, ანუ ამ თეთრ რაღაცებს შემიძლია აუძრე, ხო? მედი, ადი. მედი. სენუა, მედი. ადი, ადი, მედი. უსმინე შენ ხმებს ტვინში. დაბილი ხარ რა. დაბილი და დაღლილი ხარ. მედი სენუა, მედი. გლუტები სენუა ამოძრავე. მედი. აუ მე ნაგძნობ როგორ დაღლილია. ასოს დაური სპეს ხარ გადაო, მაგარი, მაგარი ოპტიმიზაცია აქ. ტექსტურები ნახევი და ძალიან ასწორებს. მედი. არ გვეშინია, ადი მაღლა. ა მე გავჩედი. ადი. ადი ხმები, ხმები არაუშავს ძალიან ახლო საყურში. გამოხდა. ჯოჯოხეთი მახსენდება? ო, კი, ეგარი. They follow us, მოგდებენ, არაუშავს. დაიკიდე, წავედით. ადი სენუა. მედი სენუა, მე თუ არ ვიყვან, ისე კი არაო. She cannot falter. The voices draw her onward. დავაი. The ones who didn't live. აუ ძალიან ახლოს არ ყურში. ცუდი რეჟიმი შეგზემა. ყურსას მენების გარეშე არ უყუროთ იმენა ამას. She carries them with her. ადი, ადი. გავწამდი, ადი. არიქა როგორც იქნა. სენუა, მიდი, მამაკაცური ბურთები გამოიბი, არა ხარ მამაკაცი, მაგრამ მაინც. პირველი ფაიტი გვექნება რაღაცა ეგეთი რაღაცა ჩანს. პირველი ფაიტი გვექნება უჭველი ხარ ხეთ. მიდი სენუა. რამე ქენი. აუ გაიცო, всё. You should not have come here, child. დამანებე თავი შადოუ. არ უნდა მოსულიყავიო აქ ისევ. ვინ არის ესა? Who are you? And why are you? შენ ვარდანებდე? შენ იმედები ყოველთვის გაცრუებას ეკომდებარებოდა როგორც არის, ემოქრებოდა გაცრუებაო. Just to die among strangers. ტელეს გზა გამოირი, იმიტომ რომ მომკვდარიყავი ხუებს შორისო? რატო დაბრუნდი შენ შეარაცხოლა? ეს ხომ აშლებს, ხო? შენ გონია დამტოვე? და ჩამომიშორე, მე ყოველთვის აქ ვიყავი. შეარაცხოლა. არ მოგისმენ, всё, აეგრე სენუა, მამაკაცური ქალი ხარ. Thought she'd left it in the past. Ey, oh my god, grafika. Ахе, чемикай. Ase gamakvira tsina tamashmats. Da kide, kide shezlo. Ахе. Kho ar gadao. Teksturebi ra kargada gamoqenebuli, qo fotorealistura da gaketebuli imena. 40-70 super zo tamashob. Tsqali nakhe. Imena manda adaleva shegvili, aina sheushvire, e? Ara, kai. მიდი სენუა. შენ ამას შეძლებ. ჩემოდაო. სს
სენუა ზან სეცახელი სენიკო ხო არ დაგარქვა სენიკო დავარქვათ არიქა შტორმი ჰელო მომან სკრიმინ ვიღაც ვიღაც ტირის კიდე ყვირის ვიღაც აკვდება ჩვენ დახმარება უნდა გავიქცეთ გავიქცეთ არა უშავს ნუ ნუ მეჩხუბებით ძალიან ხოთ რა ჩემო ჩემი ხმები ხარ წვისი კი არა და ჩემ წინამდე კი რომ წახვიდეთ სარასწორები ესე მეყურე სად არის ქალი აკეთ იქნება დაвихმაროთ მიდი სენუა დაეხმარე იმ ქალს დებიქნეს არასწორებია გავაჩერებთ ამას ბაზარი არა აღარ აღარაფერი მოვა ამ ხალხს გადავიდეთ იქით მიდი სენუა უბრალოდ ჩვეულებრივი გასასვლელია არ დაიხედე დაბლა არა არ მაინტერესებს ადამიან არ მაინტერესებს ნუ მე ლაპარაკები ვсё აუში მომცი პეკარაის კიდე სუდი როჟა ბაზარი არა არ მოусმინო სენუა შენ ძლიერი ხარ აუ რა კაი გრაფიკა გუნენა ძალ მაგარია ხო არ მეგადა ეს კინოს ეფექტია მე ვითასწორებს This is the right way. Yes. The signs are leading me. Yes. They brought me here. She knows that all through this world there are signs and symbols waiting to be discovered. The meaning is there. Okay. მეცისრო რაღაცები არსებობს, რაღაც ნიშნებიო. მოეჭვლა მოსულიყავი აქვე ის მას ნიშნავს, რომ ყვილ არ მოведიო. კაი. იმედი ის ინგლისურად, რომ ძალიან საინტერესო რაღაცებს წახიან. მერე მე ვერ ვთარგმნი ბოლომდე, რა თქმა უნდა, საწყალი კაცი. სად ხმალი მინდა დროზე ოპა ა სიმბოლოს დაფოკუსება დიახ ესა პაზლები 4-იანი Do not forget my story Senua კამერა ბეთა I am with you still ა ის ტიპია ჩვენი ხმარი out of hell you have come and now find yourself in Midgard ხმარი ლაპარაკობს ხო the world of man do not think it any less დილიანის ზურას ხო Your path has taken you far from home, across the boundless sea. Давай киде ти мис лапараки. Опа слейвери. Эхла უკვე მომკლავენ, ასე რომ დავიმალოთ. ბოემზადოთ, ფაიტი იქნება, კომბატი იქნება, სასა ვარაკაი გრაფიკა აქ იმენა ჩაჭყაპუნე რა, ყუაზე ხარ, სენუა. ამის ფიზიკა ჩაჭყაპურები ფიზიკა მუშაობს. მოგარია ჩემი. გურმევასება ეს თორი თამაშები. იმენა მანდო არა, ეს იყოს VR-ში, აი სუ გავაგიჟდები. იმენა ქვა ქვა, ყواز ხა. საღო, იმენა დეველოპერ, ბრავო. და არანაირი ლაგი, არანაირი დაგვიანება, არანაირი დილეი. ჩემი ფეხის ნაკვალები ჩანს ტალახში, შანსი არაა. საღოლ. და საღოლ ენვიდიას კიდე ეს თი ოპტიმიზაცია რო აქვს. 120 FPS-ია ჩაომიგდია. 4K. ულტრა გრაფიკებზე DLSS 3. სასტავ. არ დამინახავს მეც როგორ ხო და ვინ არის ეს? დაეხმარე. გადავარდნენ? აუ. ვერ მეხმარები, რა ქნა, ნელი ვარ. სად გადავარდნენ? იმიტომ რომ თუ ვიქ, yes, რა ქნა. He is right. They were survivors. უნდა დავეხმაროთ სხვა ნებსო. ძევლებსო, ბაზარი არა, არიან გადარჩენილები. სენუა სიმინა ლიდერი ჩაერთო ხოვაზზე ხა. ჩემი ხალხი ხელი არ ახლათო. ყვავებო გადაკეთდა. ხმალი გვინდა. იარაღი გვინდა. მაჩხუბეთ. ძალიან მაგარი თამაშია, ძალიან მისწოდება.
ლამაზია ჩემი. თურმე შეიძლება რა დეველოპერებო ისწავლეთ ამ თამაშისგან რა. თან 120 FPS-ზე ვარ უკვე. ანუ კარგად არის ოპტიმიზირებული ძაან. დახმებია. არ ვიცი რა მიდიოდი დიახ. ვიცი რა დავიკარგე გამანებით თავი. Чумади ყავი რა. არ მაინტერესებს. კიდია. ნუ მელაპარაკები? დია ხარ უსმენთ? და გვიპოვოთ ხა გადარჩენილები. მოტყუარა რაღაცა იმენა გონიო რა ვიღაცა დგას იქ ხმები რო გესმის ამ დროს არ დგას ჩვეულებრივი ფსიქოპატი ვარ რა ფსიქოზი მჭირს მაგრამ მაგარი ფსიქოპატი ვარ ანუ ჯანიანი რა ვერ მივედით გადაჩენილებთან აა მოიცა ხმა ისმის გული გამიხეთქე They're already dead. Aranaidat. The last one. Almaiteseps. Tia khar ar argismen. Sio. Tsavedit. Ra ra sad rodis? Vina matqora. Me ferda mishovebia. Esa chikhia tu sheileba akdan gaslo. Mon chikhia dat qila movedi kho. Ha chikhia. Akver gadazrebi? Sen o gadazveri, vera kai. O serbili main shegezlos senoa. A egre, chota ragatsa gaamuzrave glutebi. Seniko. You have to find a way out of here. You are lost too. Oi, me rato ini tsaigo am katsma. დიახ. დედა ჩემს თავი დაანებე. ვინი წამეღო? გაგიჟებული ეს ეს კიდე თქვენ მაკლი ხართ. აი ლაბირინთი როგორ ხედავ? ო მარა ლამაზი თამაშია ძაან. იმენა ვერ მოგვივი ესეთი ლამაზი. Raytracing-ი თავისას შვება. Can't you hear their screams? I can hear them. კი, მესმის, ხო, წავედით. აქ რა ხდება რა არის? ვიღაცის ნაწლავია, სავარაუდო, ძალიან სასიამოვნოა, მადლობა. არა, ნაწლავი ყოფილა. ხე ყოფილა სისხლიანი. კიდე ესენი, კაცო, კიდე ანომალიები, წინაშე ეგრე იყო წინა თამაშში. და აღნიშნები, ნიშნები, ნიშნები ნახოთ, აბა რა მე სხვა რა აქ. არა, კაი. მადლობა რომ ხები ამიციეთ მაღლა. აა, მერე? They are suffering. But I set them free. You need to find it. It's here. ეს სიმბოლო სადღაცაა, ხო, მეცა, მეცა, მეცა. მე ვიცი რაცაა ეს სიმბოლო მგონი. აი ესაა მგონი. აი ესაა, ხო? Так, ეს სიმბოლო უნდა ავაწყო როგორღაც ახლა უყურეთ. მეცა, მეცა. აა, ვიცი, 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 ვიცი. ეს ეს მე სპაზლები მევასება. სიმბოლო რო უნდა აწყო. Very nice. And Сио. ეგ არის. კარგად იყავი. Yes, you've done it. You completed the symbol. What now? You must go back to the gate. She must go back. Behind the symbol is the source of the darkness. Source of darkness. Шу. აბა როგორ ნახნათ ახლა? ეგ არის, მივიხლოდით და თავისით გაიკაკრა.
Ma fight-et, ar mai intereseps, fight-i mă îngoaret. Zahte, baba. Dar ce obis mă gretu-o? Oh, drăbieri e înac. Drăbi mă cu obieri, au când atacla, și guile, sulută comunicația, la ce-mi brălie. Arus mi-nu drebs, ce-i nebrali era, vreau să-i rezolvit. Tu când tu sus te bihar, ce-i nebrali era. De asta când te-ți comună, când te-ai corăgat, dar ce-am codat seara. Am să gata, barcei, mi-gonim egal, ho? Ce-am zis, să-ți hali, hal. Arța, mă, gata, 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 Uite ce mă bole bine, da, tau și prost că mă vin mă. E și ugăța are, uite ce ole. Ugăța și mă are. Ara? Să ai de-n modis. Păi uite. Hai, te vă ghidit. Mai încerc că te varce, ne regăt și ugeți tehnică, mă rog, că te varce, ne vreau isi. Bine. Ce-a dat? Sad. Stop, stop. Too much. So many. Ah, I'm gonna be okay, huh? I think I'm gonna be here. We're upset without. Art, I'm gonna be here. Translator, be art. Translator, be art. Audi ce nu am. Ora la mazie, ce mica e. Nimeni n-a pil mie, Martla. Ciudile, bișu, că e bine. Idealul ăla, da. Bravo. Da, wait, da, wait. Vinga, Darcea. Una uipa o tu, la zebi tu sclebi arien. Ok, ese ni ake tzambo vinen rogur chans. Ok, ok, gauqe taba. A, ima shkhedav kho ra, anu sadiqnen. Magat qual shkhedav. Să-i îndrăuți asul ieri, nu-i gubaru, nu-i gămi la parachebit. Nu-i la parachebit? Zan, s-o zihmebi, ai zan. Senua! Tchilati qabi gogoni. Aaaa! Guli! Ara n-ai răt, da artchi, ceme, mokali. Au, tkveni. Aaaa! Rauknat! Rasta maciro! Rasta maciro! Ațale, lați, oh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 
Aber ich habe mal Fight jetzt. Go, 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 Ertie, Lats Ori, Lats Sami Aitzila. Gadagotriale Babeka. Opa. Argia. Maitza, maitza. Zilir datma. Ay, ay, ay. Zilir datma mida, zilir datma rogorari. Opa. Ah, it's a little bit. Sure. It's a little bit. It's a little bit. It's a little bit.
ხეცი ხარ, მაგარი ფაითია. ჰუ. ოხ, ჩემი. სახის გამომეწყობა ნახე. ბალკარი ანიმაციები აქ იმენაზმო. კარგად. ო. აბა შემდეგი. საით წავიდე, მაიცა. ა. აჰა. ა, აქეთ რომ გადავიდეთ. ვინმე არის, ვინმე ცოცხალია? ჯერ მარტო ფტეს. არა, არა, არა. მიდი, მიდი გოგო. მოდი აქ. მოდი აქ, გოდინგას განახეთ, მოდი აბა. ლა წერტი, ლა წორი. მოდი აბა. აუ, როგორ იყო ძიმე და თმა აღარ მახსოვს. აუ შენ, ვეღარ ვიცილი. ეგარი. ლაწან სახეში პირდაპირ. კარგად იყავი, აუ რა кайფი ნიშერია. ჰუჰუ. სენუა. ერთი გადაჩენილია. არი, კარგი, კარგი, ვიღაცებს, ვიღაცებს ფაითები. აი, ვიცოდი, ვიცოდი. ვერ გადავარჩინეთ. აუ, კაჩუმად იყავით რა. ჩემბრალი არ არის. ყველაფერზე ჩემი თავი მე დანაშაულებს. დაწყევლილი ვარ, მაგრამ ჩემი ფეხები ვარ. Why did you bring your curse here? ნუ მე ბლატავები შადაუ. აბა. შე არასოდეს. დავა, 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 ძალიან ძლიერია. აი, ეგრე, კარგი ხარ. ლაც. დოჯები. ოპა. უი, მე დედა, რა შეჭირს? ოპა. მონსტრია. ლაც, ლუც. კაი, კაი. რაღაცა შეჭირს. ოპა, ძალიან ძლიერია, ძალიან ძლიერია. იი, მე დედა, რა მხედა შემომილაწუნა. აა, აიცილე, აიცილე, აიცილე. კარგი ხარ. გამწარდა თუ არა? ფაის მექანიკები მომწონს, ძალიან მაგარია. ვიცი, ვიცი, ვიღაცა ჭირდება, გავიქეცეთ. აა, მივიდივარ, მეტი რა გავქნა. გაუძელით. გაუძელით, მოდივარ. აბა. აუ, შენ ჩემ თავში ეს ყვირილები? ადაო. მომე ჩვენ ეკვირილები? რას დამცინით? არამინერ ყოფილა აქ. აზა ხარ. ჩემ თავში იყო ეკვირილები. ვერ გავიგებთ ეგრე, რა თქმა უნდა. ფსიქოპატი რო ვარ. ძალიან ცუდია იმენა. აა, შენ გეგონა ვიღაცა იქნება. ო, ჩემ თავში ხმები მეუნებია. ვინმე მაინც იყოს მართლა. გაწი ეგ რაღაცები. მიდი, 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 მიდი. რა ასენოა? აუ, სუნკურები არიან. ო, кай, кай, ჩვენი ბრალი არ არის. ძალიან ცუდი ხმებია. ამათი ხმები გესმის თავში რა.
like to join me? Oh, what else do I'm denim of the Marcella. I'll get a little bit. It's Alimo Varda. Now, Canad. Now, Canad, you go, Canad. Aha, co gawa da spali. A je. Sašine leba i mena. Ne urobi smo mšele lija. Sada se midi kak, pogledan si kudeli je ovo. Marta li kak. Kako nat. Ega, čo je ne bedi. Kamo prizledi se nuva. Magis dro arari. Nagoni gamo di samindi. Akhla sait. Okay, sulebi gasagebia, madloba. Raukna chembrali ara sulebo, mapatiet. Ha, gulishen. O, gata, o kide katso, ai ver gata vorchine verts erti ra. Shi arasoro. Opa. Boku do shin. Aye, aye, aye. Aye, tila. Let's have tila. Ara. Au, mais da matra. Ah! Ah, bishu. Oraz ne li ya, chem yes tipi. Aye, gre. Au, da masro. Aye, gre. Eserti. Ara. Mere, mere vaki la kebi. Aukna. Agre, shio. Hu. Arika, STP. Viskan gar bihar. Kide shen katso, ra ertna eri NPC bihat, ra ari. Noti zima. Moj kombo je bine da omogamo. Ara, kide tso shi. Shketi ara iz modijak. Kana hemme schön schkitz. Ide katso. Meram de duna avicilo. Ay, gre, sio, kasa gebia. Gön da omugame. Da obi gale imena. Vera unur kada varchini, ra pontia. Chuma de gavira. Nere? Od zita drobiš svoj mes misra. Su lebi, madloba, jamar džubam. A, uara mi jatrevs! Kaj kec si? A, učen, guli ga misra. Da, mišu, da uvek maro. Mame, če na? Gadao? Mame, nam doli me gona. Zan, co dira gaca? Esu inga. A, esi si lideri ya. Ho? Slave, ara, modiak. Ime nam zato var, modiak. What are you going to do with that sword, girl? She looks pretty different. Our mind is misready. You're fucking dead. Okay. Hop, SRT. Meore. Egari, modi. Dai, dai, block it. ERT. Meore. Mesame erari. Dai, ERT meore. Hai, hai. Heavy attack. Hop. Heavy attack. Latsan. Merti ori, kargi khar. Ra kaisa facial expressionebi. Okay, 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 miqo chablons 1 2 la tsar gamovida 1 2 da heavy atake
Okej, okay, ergamo video. Ati, jakie tam łagary animacje wiedza. Sachy z animacje. Cię raz to, modiak. O, rocker go czemu trialda. Magari fighteria. Okej, okay, ja wycilet. Argia, au, arga modusi mena. Zan zlieria. Era worthless, ce mica, argat ke imas keni. Banzi kha, dmo, banzi kha. Rasi cini. Imenu nam delikat singoni, ero cini midiga, sao. Ușcen. Midi! Ai khla. Davai, ase. Sagonsenua. Oh, ra shemu martqa. Opa. Au, ara, zga zan gazliera. Gazlierda. Ai gre. Au, ara, itila. Ai, ekh samsaketebs. Argi khar. Au, ara, kedia itila. Opa, strapia, zan strapia. Шенни. Арга момивида. 1, 2, 3 და აიცილა. აი ახლა. კარგი ხარ. რატო არ ჩერდებიო? რას გავჩერდები სენუა ვარ ჩემი კაი, მოდი აქ. 1, 2, 3, 4. Ара, არ გამოვიდა. Ese, ase, patra patra zarko bit. Modi, eba? Modi, modi, modi! Argi khar, senua, au kide. Ara! Ara usha senua mit, magari khar! Latan! Ram deni zalak! Gamori tskhulia. Ti, ori, sami, otchi. Kawakanet, kargi khar. Hard dart maybe. Okay, shna ametsile vina. Ti, ori, sami, otchi. Senua, midi. Ara. Argi ra, ama khia khmali ra, nai ra. Чем кай тавигале А ты кисенуа Но магари я именно за магар тамаши Ох чем кай Ай гаха дайчиде Сио хэци хар Уф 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 сагол Тавши эгреве ლაცან თავში არა არ გამოვიდა? აი ეგრე. აი ეგრე. საყოლ. გაუჩეჩქე. რატო? რატო უჩეჩქე? რატო ვარო? ა, ინფიცირებულია. ა, სიგნალი თავში პრობილიო და შეეცოდა. На, раса уна мооқолнот. You're going to take me where I need to go. Yes. Райо. А, ну, შევიწყალეთ, რომ იმას აქვს, ანუ გვანახოს სანო წავიდა, თუ რა პონტია. სანო წავიყვანო. სანო წამიყვანო, სანო წაიყვანო. საიდან მოხვედიო? А, ხო, ხალხისთვის. ხალხისადმი ყავთო. ვერ დავდივარო, რანაირად უნდა გადავიდეს ამ მეორე. His pain doesn't matter, make him walk. A blood-carved stave, a soul sea falling. და ანუ ამ ტიპს გამოიყენებს რა, ეგრე გამოდის. კომპანიონი გვეყოლება. An endless night.
He is the next sign. So honest orbs. You could see it. Do you remember it? She knows that suffering, that feeling. Mm-hmm. Ora pika açayım. Sağ ama getireceğiz ya. Getireceğiz ya. Ben de psikoloji yürütem aşıyım. Aha, see some other point. That sign. What is it? Lan işe ne gitti mao? You need to understand. Answer. It is my father, Sigil. His father. Your father. The Golthi. Monster. He's here. Look at him. No. Shadow. But this place is his. The people here are weak. They would not survive without his help. Hmm. Like you. Does she? Enough! God, can that be a bitch or what? He's wounded. He won't try anything. You have to keep your eyes on. Oh, Ramagar, it's a Ramagar graphic. Chimmy! Who are you going to do? Sagor. We should have thrown you overboard. What is it? Sad Mirvicha. Ho, Moklet. Μάδλωπα, τι μάδλωπα, και θέλεις να βλέπεις τους. Μόκλετ, ρόγκορτς χεντάτ, κάργα ταρτώνες σε σβίδιο καρτέ, θαύς από τα μάστα. Γάβι, είμαι ένα wow factor ήταν με το άμεις γραφικά μου τα ιστορία. Nice, very nice. Και σε κακή τρέβει, γάω αξιδέλω του αράτκο, μάρα χωρίς του αργά αξιδέλω. Τσεφτείς ταλκεύει τα μάσα. Άρα, βίτσα, αν του μόγιζω να πέσεις, από εμείς καμόχμα όρυμα του κόντα. Γάω αξιδέλ Չեմ սաղուտ կորես ատոմաց հարևասել, ու բերս հարևասել, բերս զան մոգցան, բերս հարևասել, ու պրոյեքշին թամաշելի գիպարտ։ Ասերոմ, ուղլ դեպիտք են սազրս, դիտի մատ լովորում ու կորետան վիդեոսը բոլոմ դը գամույց այդ